დღემშვიდობისა ბატონებო და ქალბატონებო, ესე იგი ველოდებოდი მთელი ორი კვირა ამ სიტუაციას და ამ ჩართვას და აგიხსნით ახლა რატო. იმიტომ რომ ორი კვირის წინ უბრალოდ კიდე ცოტა უფრო მეტი, იმიტომ რომ ეს იყო კვირა დღე, კვირა საღამოს დამირეკა ჩვენმა მენეჯერმა გულიკომ საღამოს და მეუბნება რომ ესე იგიო მაღალი სიცხე მაქვს ძალიან, 38°C 39°C-ო. ნუ სხვა არაფერი მოვლენები არ მაქვს, მაგრამ ხვალ წავალო და გავიკეთებო ტესტო რაღაცაო. კოვიდი არ მქონდესო, თუმცა კონტაქტს ვერ ვიხსენებო ვინმესთან, მაგრამ მაინცო. და საერთოდ ჯამში მოხდა ის, რომ მას აღმოაჩინა COVID-19. საკმაოდ მძიმედ დაეწყო 39°C-დან 39°C-მდე, აი ესეთი მაღალი სიცხით, სავარაუდოდ ეტყობა დიდი დოზით მიიღო ვირუსები. და ყველა საინტერესო რა მოხდა, რომ წინა დღეებში, როცა ის უკვე გადამდები იყო, მე ლალის გელას ჩვენ ბუღალტერს, ესე იგი ყველას ჰქონდა კონტაქტი მასთან და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენ დარწმუნებულები ვიყავით, რომ არავისთან არ კონტაქტობთ, ამიტომ კოვიდი არ გვაქვს და ჩვენ ნიღბებს ოფისში არ ვიყენებდით ის დღეები. ეს იყო ხუთშაბათი, პარასკევი. ხო, მე პარასკევს კიდე იმდენ დიდი ხნით არ ვიყავი ოფისში, მაგრამ ნუ ლალი გელა მთელი დღე და ანუ კონტაქტი ჰქონდათ ერთად, იზნეს საუბრობდნენ, ყველაფერი, მოკლედ აბსოლუტურად ნიღბების გარეშე ქონდა კონტაქტი. და ნუ როგორც კი გავიგეთ, რომ გულოს ესე იგი კოვიდი აღმოაჩინა და დაუდგინდა, ნუ პირველი რაც იყო, რომ ჩვენც ახლა დავიწყეთ მომზადება, რა თქმა უნდა ამ პერიოდში, ახლა ყველა საინტერესო რა არის და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ პერიოდში მე ესე იგი დროდადრო ხანდახან ვსვავდი პოდარკოს, ხან დღე გამოშვებით, ხან ყოველდღე თითო კაფსულას, ვსვავდი ენკომპას თითო კაფსულას, სუპრა ომეგას და კალც. და პლუს ხო ბალანს დეს. ხო და ლალის ვსვავდა ესე იგი რენოვატორს და ბალანს დეს და გელაც ვსვავდა თუ არ ვწდები ბალანს დეს. და გულიკო ორი კვირის ადრე სანამ ეს კოვიდი აღმოაჩინდებოდა დაასრულა რაღაცა კურსი, ესე იგი პოდარკოსი და მე მგონი ბალანს დეს და აღარ ვსვავდა არაფერს. საერთო ჯამში როდა გავიგეთ, რომ ესე იგი გულოს კოვიდი აქვს, ჩვენ რა თქმა უნდა ლალიმ და გელამ პოდარკოები აიღეს და დაამატეს თავის რაციონს, მე შესაბამისად გავზარდე დოზა და ორს ვსვავდი დილას, ორ საღამოს, პლუს ბალანს დეს ვსვავდი ორ საათს დღეში, პლუს ენკომპას და ომეგას, ისე როგორც გავაგზავნე, უბრალოდ პირველი 2-3 დღე ენკომპასი ორჯერ დავსვავდი, ანუ პოდარკოს 4ჯერ, ბალანს დეს თავიდან, ხო პირველი დღე დავლია 2 დილას 2 საღამოს, მე 2 სავსვავდი დღეში. ეს იყო და ეს და ესე იგი დავჯექით და დავიწყეთ მომზადება იმისკენ, რომ ეხლა ჩვენ გადაგვედო ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ არც ეს ნიღაბი არ გვეკეთა, უშუალო კონტაქტი ჰქონდა და მე კიდე რაღაცა იმდენი ხანი არ ამდენს გილა და ლალი საათობით იჯდნენ ერთად გულოსთან. და ნუ გულომაც გთხოვა, რომ ახლა პოდარკო არ მაქო, ლალი იმ დღეს ორშაბათზე წაუღო და იქ ფანჯარაზე დაუდო და ამანაც დაიწყო დიდი დოზი დალევა და მოხდა რა. პირველი რომ გულოს უკვე 2-3 დღეში სიცხემ დაუყლო და უკვე დაბალი სიცხეები 37-37 ორი ქონდა 2-3 დღის განმავლობაში, მიხედეთ რომ ესე მწვავე და მძიმედ დაეწყო. და წინ გავუწევ მოვლენებს და აქვე გეტყვით, რომ კატე გაიკეთა და კატეზე ესე იგი არაფერი პრაქტიკულად არ აღმოაჩინა რაღაც ძველიცვლებები და ნუ 6 ქულამდე ძლივს შეუფასეს ისიც ყველანაირი შივილების და არანაირი ესე იგი სხვა მოვლენები არ ქონდა მას. ესე იგი ეს ბოლო 2-3 დღე ქონდა 20 წამოხელება და всё, არაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი ნორმაშია. ყველაზე მთავარი ის მოხდა, რომ ჩვენ ესე იგი ამ იზოლაციაში მყოფი ადამიანებს არც ერთ არ გადავგედო კოვიდი. ან მეორე მომენტი, რომ ჩვენ ისე გადავიტანეთ, რომ აბსოლუტურად სიმპტომები არ ქონია. მე უბრალოდ პირველი ერთე ორშაბათ სამშაბათი ოდნავ თითქოს სისუსტეს გძნობდი, მაგრამ ესე ძალიან ესე ვარაუდით. და всё, მეტი არაფერი. ანუ აბატონო, პირველი რომ ან არ გადაგვედო საერთოდ, ან გადავიტანეთ ისე, რომ ვერ ვიგზენი და აბატონო უსაფრთხო აცრა. ვისაც თქვა ვაქცინაციის გეშინია და არ გინდა და თქვა არ გინდა გადაგედოთ და კიდე უფრო საინტერესო, ეხლა მიცით რომ უკვე რამდენიმე ათეული შემთხვევა არის ეს მუტირებული ვარიანტის, ბრიტანულს რო ეძახია ბრიტანული ვარიანტის, რომელსაც სამწუხარო PCR ტესტი ყოველთვის ვერ აღმოაჩენს, ეს ესეც ძალიან საინტერესო რა მეხდება, ვინც არიცით. ხო, ზოგჯერ აღმოაჩენს, ზოგჯერ და ცოტა ეს რეაქტივები იქ რაღაცა თლათ ისე არ ხდება, ამიტომ ვისაც
გაინტერესებთ და ვისაც ალბათ ახლა ბევრმა უკვე იცით, ახლა ჩვენიანები ვინც არიან, ყველამ უკვე გაიგო ეს ამბავი და იცით რომ ახლა რამ ხელა ამბავია, მაგრამ აქვე გეტყვით რომ ესე იგი ჩვენ არც გამოგვიყენება ინფლუენსე, ფუკოიდონი, ეთერნიტიზო დაგვემატებინა, არ უბრალოდ მე ვიფიქრე რომ უკვე იმდენად ხან მნიშვნელოვანი აღარ იყო და ამ რამდენიმე პროდუქტს სოდი საკმარისი იყო, მაგრამ საკმარისი კი არა, საერთოდ არ დაგვემართა. თან გელას აქვე გეტყვით რომ წლების განმავლობაში აქ დიაბეტი და ის საკმაოდ ხა ყველაზე მეტად ღელავდით გელაზე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რისკ ჯგუფებში გადის ასაკიც 63 წლის არის და ამიტომ სერიოზულად ღელავდით ამაზე, პლუს ეხლა ლალის ასაკოვანი мама ყავს სახში და აი ამ საკითხებზე უფრო ვიყავით, რა გადართულა ველოდებოდი და არაფერი, ბატონო. ეს სხვა შორის პირველი შემთხვევა არ არის, მე რამდენიმე ეხა ბოლო თვეებში რამდენიმე შემთხვევა მაქვს, როცა ოჯახის ერთმა წევრმა გადაიტანა და მისმა მეუღლემ პოდარკოს მარტო პოდარკოსსა და საერთოდ არ დაემართა, უკვე რამდენი შემთხვევა გვაქვს, მაგრამ მაინც ყველაზე საინტერესო ის არის, როცა ეს ჩვენ შეგვეხო, ჩვენ თვითონ გადავიტანეთ, იმიტომ რომ ხა სხვაზე საუბარი ცოტა ძნელია, იმიტომ რომ ვიღაცა გვეტყვის, რომ აი შენ რა იცი და იქ ესწრებოდი, რა ურთიერთობა აქვთ იმ მეუღლებს შენ, საერთოდ ერთად აცხოვრობენ და ვერც ვიტყოდი, ვერც დავამტკიცებდი და ვერც უარყოფდი და ამიტომ ცოტა რთული იქნებოდა ამაზე საუბარი და მართლებიც იქნებოდით ეს პრეტენზია რომ წამოგეყენებინათ, მაგრამ როდესაც ეს ჩვენ თვითონ შეგვეხო და ეს ყველაფერი გავიარეთ და ყველაზე საინტერესო ხო, ეხა ალბათობის თეორიით სამიდან ერთს მაინც უნდა დავგმართო და ყველა ვარიანტი ხო, მით უმეტეს რომ ეხა ამ ხელა კონტაქტები და აი წარმოიდგინეთ ხო, რომ ლალი სვა და ლევან რენოვარტოს რომელში შედის კეცკლოუ და ამიტომ უკვე რაღაცა მისა ეს დროის მოგების საშუალება გელასს ასევე, ანუ ბალანსდება და ჩვენი პოდარკო პლასი სასწაულებს აკეთებს და ეხა მეორე მეკითხება რომ ვიღაც სხვა კომპანიებსაც აქვს ეს პოდარკოს პროდუქტი რაღაც კიდევ ერთხელ გიხსნით ეს პოდარკო რომელიც ისელის დამზადებული ეს არის მაუორების გენის შექმნილი ქარი კომბინირებული პროდუქტია და იქ ისეთი შეხამება ამ იმუნური სისტემის გამაძლიერებლების და ამავე დროს ჭიაჭველასხის ექსტრაქტი ისეთი კომბინაციით ამ სცენარის რაღაცა კომპონენტები რომ აი სასწაულებს აკეთებს და ეს მინდოდა მეთქვა, ამდენი დღეა ვითმენ ერთი სული მქონდა, როდის გავიდოდა მთელი ეს პერიოდი, გულო უკვე ორშაბათ შემოგვიერთდება, უკვე ოფისში იქნება და მე შემიძლია განახოთ კიდევაც, ну ფაქტი სახეზეა, რომ როდესაც იმუნური სისტემა არის წყობრი და ძლიერი, არაფერი არ ხდება, აი ასეთი პირდაპირი კონტაქტის დროსაც კი, დაუცველი კონტაქტის დროსაც და რა ვიცი, ვისაც გააქვს მაინც შიში ან არ გაქვს სურვილი ვაქცინაციის და აი თავს იკავებთ ან თვლით რომ ხიფათი გაძლიერდა, იმიტომ რომ ეს ახალი შტამი შემოვიდა და ეხლა ნელ-ნელა იცით რომ შემთხვევების რაოდენობას დაიწყო მატება და სავარაუდოდ ალბათ მოუწევთ ისევ რაღაცების შეზღუდვა და ეს სწორია, იმიტომ რომ ის მეორე მუტირებული ფორმა კიდე უფრო აგრესიულია, კიდე უფრო ადვილად გადადის და ну და თან ვაქცინაცია სამწუხაროდ არ მიდის იმ ტემპებით როგორც საჭირო იყო საქართველოში და აი ამათი გამკვირვებია ხო, აი რა ან თავრობის ან ოპოზიციას ესე იგი ენა ქონდა კილომეტრი გადმოგდებული რომ აი და ვაქცინაცია რატო არ ეწება საქართველოში, აგვიანებს და დავიღუპეთ და ამაშვები და იმაშვები და всё ამოუწყდით რამის არის და ა ბატონო ვაქცინები შემოიტანეს და 4000 კაცია მარტო აცრილი. Ну, ეს ყველაფერი ალბათ ყელში ამოსული უკვე ეს მაიმუნობები და ეს პოლიტიკური თამაშები იმის მაგერეთო მართლა მთავრობას და ოპოზიციამაც ხა ხალხზე იფიქროს და როგორც ჩანს ხალხი ვაფშე საერთოდ უკაცრავად ყოველას ფეხზე კიდია, ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი და ეს ოპოზიციაც მაიმუნია და მთავრობას კიდე უფრო ალბათ მაიმუნობს, იმიტომ რომ მთავრობას უფრო მეტი პასუხისგებლობა აქვს. ჩემი აზრით უნდა ხდებოდეს სერიოზული ესე იგი გადაცემების მოწყობა, ток-შოუები, სარეკლამო კამპანიები, რომ ადამიანები მოვიდნენ ჭკუაზე და მიხვდნენ, რომ ვაქცინაცია საჭიროა, უფრო მეტიც უნდა ახსნილი იყოს თუ ეს ვაქცინაცია რატო უსაფრთხო და ბევრი კიდევ სხვა ფაქტორი. კი, ეხა დავინახე, რომ რაღაც გადაცემა გუშინ საზოგადოებრივზე უკვე იყო ესეთი გადაცემა და რაღაც აგაშენათ ღმერთმა, მაგრამ ეს არის არასაკმარისი. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ თავრობას პირველ რიგში, კეთილი ინებეთ, დაანებეთ ამ თქვენ თავზე ზრუნვას და თქვენ რა ვიცი ამ მაიმუნობას, მიხედეთ ხალხს, მიხედეთ ქვეყანას და იმიტომ რომ შეიძლება ისეთი რამები მოხდეს, მე ეს უკავეღრაფრით ვერ შემოვაბრუნოთ. მით უმეტეს ღმერთმა არქნას, რომ ისედაც პატარა ერი ვარ, ცოტა ხალხი ვარ, პატარა ქვეყანა ვარ და
ჩვენთვის ყოველი ადამიანის სიცოცხლე, ყოველი ერთი ადამიანის სიცოცხლეც კი ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასია. ის რაც უკან არ დაბრუნდება, ეს არის პრიორიტეტი. ამიტომ კეთილინებეთ, მიხედეთ ხალხს, მიხედეთ ამ ყველაფერს. ხო, ვაქცინაცია უნდა გაძლიერდეს, უნდა ხალხს აეხსნას რატოა საჭირო და კიდევ ერთხელ თუ ვიღაცას დაუშვათ მაინც ესე იგი არ გინდათ ეს ვაქცინაცია და გინდა თუ არა ესე იგი უარზე ხართ, მაშინ თუ არა გაქვთ ფინანსური დაბრკოლება, არსებობს უნიკალური პროდუქტები ჩვენ დასასიკეთოთ ამერიკული კომპანია Sisal International-ის, რომელიც ჩვენ დასასიკეთოთ იმ 42 ქვეყანასთან ერთად საქართველოსშიც მუშაობს, სადაც მუშაობს ეს კომპანია და ხელმისაწვდომია ეს პროდუქტები ჩვენ დასასიკეთოთ. აი ახლა ამდენი ხანი კიდე ასევე ჩავთავ ამ ინფორმაციას, ბრაიან ვიტალიც ველოდებოდა არავის ნახევარი საქართველოს, მე მგონი, იცით რომ ეს არის ტვინის ფორმულა, ძალიან უნიკალური, მას იყენებენ როგორც სტუდენტები, ახალგაზრდები, ასევე ასაკოვანი ხალხი, ვისაც ტვინის კვება და თქვა მასთან დაკავშირებული რაღაცა დაბრკოლებები აქვს, ხო, და ძალიან მაგარი ფორმულა ამავე დროს ტვინის სიზარღვების აღდგენას ახდენს, თქვა ათეროსკლეროზისებს აუმჯობესებს და ასე შემდეგ. და ეს ბრაიან ვიტალიტი კომპანიაში არ იყო, იმიტომ რომ რამდენიმე სხვა ქვეყნიდან ყიდულობენ ინგრედიენტებს და იმ ქვეყნებში იყო ლოკდაუნები, საწარმოები არ მუშაობდა, ინგრედიენტებს ვერ ყიდულობდნენ და აი მოხდა სასწაული, როგორც იქნა, ამას ველოდებოდი და უკვე პროდუქცია გზაშია, მოფრინავს. სავარაუდოდ იმ კვირის შუისკენ უკვე გვექნება საწყობში, ასე რომ აი ესეც ბარემ ჩაგირთეთ, ამავე დროს ბალანსდეების რაოდენობაც შევავსეთ, კიდე უფრო დავიმატეთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი პროდუქტია, ასევე კოვიდის დროს, ასევე კუჭნაძლავის პრობლემების დროს. ასე რომ ვისაც თქვა ეს გართულება გაქვთ, გინდა თუ არა არ გჯერათ ამ ვაქცინის და არ გინდათ ვაქცინაცია და არ გადაგიტანიათ კოვიდი, რა ვიცი, აგერ არის ეს პროდუქცია და აბატონო, ხო? ის რასაც ჩვენ ვიყენებთ და ესეთი დაცულები ვართ. აი ეს ყველაფერი მინდოდა რომ მეთქვა, მეხარებინა, ვისაც გაგიხარდათ აგა შენად ღმერთმა, ვისაც არ გაგიხარდათ რას ვიზავთ, მაშინ არსებობს ვაქცინაცია და რა ვიცი, მადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ ჩართვამდე, გემშვიდობებით ნახვამდის, მადლობთ ყურადღებისთვის.